ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურს ესე იგი წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი ისეთი საპატიო სტუმარი, რომელიც მე პირადად ძალიან მომენატრა და დარწმუნებული ვარ, ვინც ახლა გვისმენს და ჩვენთან ერთად არის, მათ ძალიან გაახარებთ მისი სტუმრობა. ყველასათვის საყვარელი კომპოზიტორი, შემსრულებელი, მონატრებული გიგა კვენეტაძე იმყოფება არდაიდარდო სტუდიაში სტუმრად გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. გიგა, მოგესალმები. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით. საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა, მივესალმები მთელ საქართველოს. მივესალმები რადიო არდაიდარდოს ძალიან საყვარელს. ასე ინტერნეტში ყველგან გვისმენენ სოფლიოს მასშტაბით, ასე რომ არა მარტო საქართველოს, არამედ ყველა შეგვიძლია მივესალმოთ. მაშინ ყველას მოგესალმებით. სოფლიოს მე რადგელას. ხო, როგორ ხარ, როგორ განწყობაზე იმყოფები და მე მინდა რომ აღვნიშნო რომ მართლა ძალიან მიხარია ის რომ შე რაღაც რამოდენიმე დღით ჩამოხვედი საქართველოში და ის რომ გვესტუმრე, ეს מחარებს მე და გაახარებს დარწმუნებული ვარ ჩვენს რადიო მსმენელებსაც. როგორია განწყობა? განწყობა ყოველთვის ძალიან მაგარი, როცა ვარ თქვენთან სტუმრად. საერთოდ ნიათ ფორტუნაში არ დაიდარდოში ჩვენ ჰოლდინგში. ძალიან ბევრი სასიამოვნო მოგონებები, ბევრი პრემიერები, ასე შემდეგ. გახსოვს 90-იანი წლები? Ну, вот тла 90-იანები არა, 2000-იანების დასაწყისში. ცოტა აქეთ, კი ბატონო. კარგი, ხო, ყველაფერი ჩქეფდა და შოუ-ბიზნესი ერქვა კი. ეხლა დიდი რუსეთი და როგორ შეაფასებდი დღევანდელ სიტუაციას, ანუ დღევანდელ შოუ-ბიზნეს საქართველოში? სამწუხაროა ის, რომ ქართულ შოუ-ბიზნესში ბევრი არაფერი ხდება და საერთოდ თუ ხდება, ну, არ ვიცი. რაც შეეხება რუსეთში ყველა კარგად იცით რაც ხდება, ძალიან ბევრი კონცერტები და ძალიან კი, ჩვენ რუსეთზე აუცილებლად ვისაუბრებ, თუმცა იჯე პირველ რიგში მაინტერესებს შე რამდენად ახერხებ ხოლმე და რამდენად შეიძლება სტუმრობ ხოლმე საქართველოს. ეხლა ვიცი რომ რაღაცა რამოდენიმე დღით ხარ ჩამოსული, დაპოსტე კიდეც Facebook გვერდზე, აი რაღაცა 2 დღით ვარო და ასე შემდეგ და რამდენად ხშირია შენი სტუმრობა აქ, რამდენად ახერხებ? მოდი ასე ვთქვათ. Ну, ალბათ წელიწადში ორჯერ, სამჯერ ჩამოდივარ და მიხარია რომ წინ არის ზაფხული, სადაც მე ალბათ თვეზე მეტი გავჩერდები საქართველოში, ну, მაძლევს უფლებას, ასე რომ ვთქვათ, მაქვს ამის საშუალება რომ ჩამოვიდე სამჯერ. ესე იგი ზაფხულში ისევ დაგვიბრუნდები, ხო? კი, დაგვიბრუნდები. ჩვენ ახლა ეთერს მიღბავს, საუბრობდით იმაზე, რომ იქნება და ну რაღაცა, მე ვიცი, რომ რუსულ ესტრადაზე ყველასათვის ნაცნობის საყვარელი მომღერლები ასრულებენ შენ სიმღერებს. ვიცი ისიც, რომ იგაქმის ჩაპტერი სტუდია. ხო, შეიძლება აი ზაფხულში რომ ჩამოხვალ გესტუმრები, ან განაახლო ის რაიმე ძველი უკვე ყველასათვის ნაცნობის სიმღერებიდან ერთ-ერთი, მაინც ან რაღაცა შეიქმნას პირადად შენ თვის ქართულ ენოვანი, რომელიც გაჟღერდება საქართველოში შენი მსმენელისთვის. აი, რამდენად გაქვს სურვილი და რამდენად გეგმაო? მოდი ამ ყველაფერს ესე. კი, სურვილი მაქვს, რა თქმა უნდა, გავაკეთო და პირადად შენ გვირდები, რომ აუცილებლად როცა მე ზაფხულში ჩამოვალ, პრემიერა გავაკეთოთ ახალი სიმღერის, ხო? ახალი სიმღერის. კარგი. ესე იგი, ადრე მიმახსოვს, რომ ის სვამბობდნენ, რომ რაღაცა გიგა ძირითადად სვა ის სევდიანი სიმღერები, ხო? აი რაღაცა ისეთი, როგორ გითხრა? ხო, პიროდი. მოდი ეს პირდაპირ. ხო, რაგატირებ. რა მატირებ და? ძალიან კარგად რომ იყო საქმე, ის მატირეს და ალბათ. წინასწარ ტიროდი. ბევრი კონცერტები და რა ვიცი, ორი საავტორო ალბომი, სადაც ლელა წურწუმია და სხვა ბევრი ცნობილი მომღერლები, აი ასე რომ ვთქვათ, მღეროდნენ ჩემს საავტორო სიმღერებს, ორი სოლო ალბომი, რა ვიცი, ყველაფერი კარგად იყო. და შენ სიხარულისგან გეტირებოდა. და მეტირებოდა კი. კარგი, მე ვიცი რომ დღეს ლაივში შენ შეგვისრულებს სიმღერას. ეს გახლავთ ჩურჩული, რომელიც ჩვენს ტალღაზე ჟღერს და ამ სიმღერას ასრულებს ნოდარ რევია. კი ბატონო, ჩვენ მე მქონდა სხვა შორის მე დავაპრემიერე ეს სიმღერა სატელეფონო ჩართვით და ამ სიმღერის ავტორი ხარ შენ. ანუ ავტორ შემსრულებელი წარმოგვიდგენს ახლა ამ სიმღერას. კი, სხვა შორის მოკლედ მინდა ვთქვა ამ სიმღერასთან დაკავშირებით, მე სიმღერას გავაკეთე
ნუდარისთვის ჩავწერეთ და სხვათა შორის იქაურ ქართულ სივრცეში, რასაც რუსული ქართული სივრცე ქვია, ეს სიმღერა არის ძალიან პოპულარული. ნუდარს ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, მუსიკალურ კონცერტებზე და ღონისძიებებზე იწვევენ ამ სიმღერის გამო და რა ვიცი, ალბათ იმედია საქართველოსის პოპულარული გახდება. არაჩოლებრივი იყო, ფანტასტიკური იყო და შენს ადგილას რაღაცა აუდიო ვერსია თუ კი შეიქმნება შენ შესრულებითაც ამ სიმღერის ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ავტორი შენ ხარ და გაქვს უფლება ამის, ხო? კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. ხო, კარგი, ახლა მოდი ვისაუბროთ აი რა ხდება იქ რუსეთში, მოსკოვში, იქ სადაც მოღვაწეობს შენ. იქ სადაც ასრულებენ შენ სიმღერებს წარმატებული ცნობილი მომღერლები. და ისეთი ცნობილი მომღერლები, როგორც არის ნიკოლაი ბასკოვი, ფილიპ კირკოროვი, ასტუდიო, კეთა ჩვენი კეთა, პანაიოტოვი და ბევრი-ბევრი სხვა ცნობილი მომღერალი და საბედნიეროს ასევე არის ჯილდოები, ოქროს გრამაფონი, რამოდენიმე წლის სიმღერა, დიპლომები ძალიან ბევრი. Ну, здравствуйте, албат როგორც კომპოზიტორი. Ну, тебе дафасება იმ შრომის. კი, მაქვს ჩემი სტუდია, რომელიც 3 წლის უკან გავხსენეს. ხო. გავაკეთე ახალი სტუდია და ყველაფერი ჩემი შემოქმედება, ასე რომ ვთქვათ, იწერება. იქიქმნება. იქიქმნება. გასაგებია. ასე ყველაფერი კარგად არის და მე მინდა საკუთართავს უსურვო საქართველოსიც. გაგვითენდეს ის დღე. ისე ფიქრობ, აი დაბრუნება საქართველოში? Ну, წარმოვიდგინეთ, მე შემიძლია ხვალვე დაბრუნდე საქართველოში და აქ ვიყო. იმოღვაწეო, კი ბატონო. იმოღვაწეო, იმიტომ რომ ჩემი საქმე ისეთია, მე შემიძლია გადავფრინდე, წავიდე, წამოვიდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ის ფაქტი, რომ სამწუხაროდ აქ რა უნდა გავაკეთო, როცა კითხოს ვსვავ, მარტო მე ხო ვერ გავაკეთებ, ანუ ესეთი მომენტია. ანუ ქართულში ბიზნესში სამწუხაროდ არ ჩქებს და არ არის აქტიურობა. ის დუხი არ არის, რაც იქ, ხო, ესე რომ ვთქვა. რაც იყო. მოდი ფიქრა არის დავანებოთ. რაც აქ იყო. კი ბატონო. აქ იყო ძალიან ბევრი კონცერტები, რეგიონებში გასვლები, მარტო ფრენს ჰოლდინგს ამდენი კონცერტები. კი ბატონო, აი შენ როგორ ფიქრობ, გამოსავალი რაშია? Ну, ერთხელ და სამუდამოდ ხო რაღაცნაირად უნდა წაიწიოს წინ საქმე. Ну, ეხლა ვიტყვი გამოსავალი რაშია. არ გინდა, არა, შენ ხვალ მიფრინა, მე ამ ჩემი. გასაგებია. რა არის ის, ჩვენ დავაკეთოთ მუსიკა. ეს არის გამოსავალი და ყველა იმ ახალგაზრდას თუ უკვე გამოცდილ მომღერალს, რომელიც მოღვაწეობს საქართველოში, მინდა თხოვნით მიმართო, გახდით უფრო აქტიურები. ვიცი, მესმის, რომ დღეს ის ცოტა რუსულ ჟარგონს გამოვიყენებ, ადდაჩი, ასე რომ ვთქვათ, არ აქვს იმ თქვენ შემოქმედებას, რომელიც შემოქმედებითაც თქვენ დაკავებული ხართ, არ აქვს კონცერტები და რაღაც გარკვეული მიმართულების მუსიკა უნდა დღეს ყველგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ იყავით აქტიურები და აუცილებლად, როდესაც ერთ-ერთივე კარებზე აკაკუნებთ, აუცილებლად გაგიღებენ და გახვალთ დიდი შოუ ბიზნესის. მოდი ის მაინც დავიბრუნოთ, რაც იყო, ძალიან მენატრება ის მომენტები და მინდა ყოველთვის დაბრუნდეს ის კონცერტები, ის აქტიურობა, ის ხალხის სიყვარული, რომელი ხალხის სიყვარულსაც მე, ნუ დღესაც რა თქმა უნდა, ეხლა რამოდენიმეჯერ გამაჩერეს ქუჩაში. გრძნობ ხო იმ სიტყვას, აი ძველს, რომელიც იყო ფაქტურად აქ. ჩვენი მეგობარი პატრულები, დიდი მადლობა გუნდა ზემოაცილო. როცა გამაჩერებენ და ბატონო გიგა გამარჯობა მიშე. იმედია კანონს არ არღებენ. არიტირო. კაი გიგა, იცი ამ ინტერესებს აიხა ჩვენ შევეხეთ იმ თემას, რომ ხალხი ცნობს აქ, ნუ თავისთავად უყარხარ, ახსოვ ჩვენი სიმღერები და აქ ხომ არის გეგმება, ნუ გასაგებია რომ იქ ხარ, იქ მოღვაწეობ, ყველაფერი ჯერ რობიქ იქ არის აწყობილი ის საქმიანობა და შესაბამისად შეიძლება აქ რაღაც გარკვეული პერიოდი სულ ვერ გადმოცხოვრდე, მაგრამ გეგმაში თუ არის იგივე რაღაცა გარკვეული კონცერტის ჩატარება, ის რომ გავიხსენოთ ძველი ჰიტები, ძველი დრო, იგივე გიგა და მეგობრები და ასე შემდეგ, აი თუ გიფიქრია?
კი, რა თქმა უნდა, არის გეგმაში და ჩემს გეგმაში არის გრანდიოზული კონცერტი სხვათაშორის, რომელსაც აუცილებლად გავაკეთებ საქართველოში. უკვე აქაურ მუსიკოსებთან მოლაპარაკება არის, კონკრეტულად არ დავასახელებ ვისთან, რომელიც ასე ვთქვათ მუსიკალურად გააფორმებს ამ ჩემს საღამოს. და რა თქმა უნდა, მე მინდა იმ მუსიკალურ ასე ვთქვათ პროექტში, რასაც შემის საავტორო კონცერტი ერთმევა, ჩავრთო ქართველი მომღერლები პირველ რიგში, რომლებიც მღეროდნენ ჩემს სიმღერას, რომლებიც აწიმღერებენ, ასე ვთქვათ რამოდენიმე სიმღერა იქნება პრემიერა, და მე მინდა ჩამოვიყვანო რამოდენიმე რუსი მომღერალი იმედი ასტუდიოც ვარს არ მეტყვის, და პირადად აი თბილისში მივცე ეს დიდი საავტორო კონცერტი. ამის ძალიან დიდი სურვილი მაქვს. Ну, ту сурვილი არის განხორციელება. Იმედია, რომ გადაწყდება ეს მომენტი. ძალიან კარგი, შეიძლება, ანუ წელს მოხერხდეს ეს ყველაფერი, ხო, და დაიგეგმოს. რომ შეიძლება.